ეს ჩემი შვილია. 21 წლის ასაკში დამიღუპა. მანქანა დაეჯახა და მომიკლა. მის ნერვიულობაზე დამემართა პარალიზება, ტვინში სისხლი ჩამექცა. 9 წლის ნიკოლოზი ასე საკუთარი ხელით აჭმევს საჭმელს, ლოგინად ჩავარდნილ ბებოს. საბრალო ბავშვს თავადაც შია, სივა, მაგრამ პურის უკანასკნელ ლუკმასაც კი საკუთარი თავისთვის ვერ იმეტებს და ბებოს აჭმევს. სამწუხაროდ მისი მდგომარეობა ძალიან მძიმეა. ქალი პარალიზებულია და არათუ ლოგინიდან წამოდგომა, გადაბრუნებაც კი არ შეუძლია. 4 წელი არის, რომ ბებო ბეღზე ვერ დგება. ბებო რო ბეღზე ვერ დგება, მე ვრეცხავ, ვაჭმევ, სახლი ვალაგებ. მე მთელი დღე დავდივარ ეკლესიაში, ვლოცუნობ, რომ ბებო ფეხზე ადგეს. მე მთელი დღე ავად ვარ, თავით კი ვარ. დედიკოს ფული არ აქვს, რომ ვიყიდოთ წამალი. ვინ მოსთვლის, რამდენჯერ იყო ისეთი შემთხვევა, რომ პამპერსის არ ქონის გამო ჩვრები გამოიყენა საბრალო ქალმა. ეს ხომ საშინელებაა. ამ დაჟანგებული რკინის გატეხილ საწოლზე წევს საბრალო მოხუცი და ძვლების ტკივა. ტკივილის ოდნავ შესამსუბუქებლად კი ლოგინში გადაბრუნებაც კი არ შეუძლია. ნანული ბებოს რომ ეტლი ჰქონდეს, ცოტა ხნით მაინც დააღწევდა თავს ამ საშინელ საწოლს. ეზოში გავიდოდა და მზის სხივებს დაინახავდა. ნუთუ სიცოცხლის ბოლომდე ასეთ ტანჯვაში უნდა იყოს საბრალო ბებო. ნუთუ რომელიმე მოხუცი იმსახურებს ასეთ ცხოვრებას. მცირედი დახმარებაც ჩემთვის ბევრს ნიშნავს. პამპერსები მჭირდება, წამლები მჭირდება, მჭირდება ეტლი, ეტლის საყიდელი თანხა მე არ გამაჩნია. კეთილ ადამიანებს ვუთხოვთ, დამეხმარეთ და შემაძენინეთ ეტლი. კეთილო ადამიანებო, ნანული ბებოს და 9 წლის ნიკოლოზს მხოლოდ თქვენი იმედი აქვთ. დავეხმაროთ მათ ეტლის შეძენაში, ჩვენც დავრბერდებით. ცხოვრება კი ბუმერანგის პრინციპით არის მოწყობილი. ჩვენ მიერ გაღებული სიკეთე აუცილებლად დაგვიბრუნდება. უფალი ხომ ყველაფერს ხედავს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.